18 მაისი ანდრია პირველწოდებულის საქართველოსში შემობძანების დღეა. დღესასწაულთან დაკავშირებით ხულოში, სადაც გადმოცემის თანახმად მოციქულმა ქრისტიანობა პირველად იქადაგა, საზეიმო წირვალოცვა ტრადიციული სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. ნახოთ ჩვენი რეპორტაჟი მაღალმთიანი აჭარიდან. დღეს ქრისტიანობის მქადაგებლის ანდრია პირველწოდებულის საქართველოში შემობძანების დღეს ზეიმობენ. თარიღი ხულოში მოციქულის სახელობის ტაძარში სადღესასწაულო წირვალოცვით აღნიშნეს. გადმოცემის თანახმად წმინდანი საქართველოში სწორედ ხულოდან სოფელ დიდაჭარიდან შემოვიდა და ქრისტიანობა პირველმა იქადაგა. დღესვე ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძარში აწყურის ღვთისმშობლის ხატი დააბრძანეს. საზეიმო წირვა მეუფე სპირიდონმა აღავლინა. ეს არის ყველაზე დიდი ზეიმი აჭარისთვის, ვინაიდან და რადგანაც დღეს მოგვეცა იმის საშუალება, რომ ეს აწყურის ღვთისმშობლის ხატის ასლი შემობძანდა ხიჭაურში, ჩვენთან უნივერსიტეტში. ეხლა კიდე ხულოშია, ჩვენთან ტაძარში, ხოლო მერე ისევ გადააბრძანებენ ხიჭაურის უნივერსიტეტში და ჩვენს სამლოცველოში იქნება დაბრძანებული. განსაკუთრებული სულიერი დატვირთვა აქვს ამ დღეს ჩვენი რეონისათვის, იმენა რამდენადაც ანდრია პირველწოდებულმა რამდენჯერ მოიმოგზაურა ჩვენს რეგიონში, იქადაგა ქრისტიანობა და პირველი სალოცავი აკურთხა სოფელ დიდაჭარაში. საზეიმო წირვის შემდეგ მეუფე სპირიდონმა დღესასწაულთან დაკავშირებით დიდაჭარაში ტრადიციული სამეცნიერო კონფერენციაც გახსნა, რომელშიც სასულიერო პირებთან ერთად უმაღლესი სასწავლებლების პროფესორ-მასწავლებლები მონაწილეობდნენ. გილოცავთ ხევანდელ დღესასწაულს, დიდაჭარობას, ანდრია მოციქულის შემობძანებას აი ამ სოფელში დიდაჭარაში და ხატის შემობძანებას და აი აქ ტაძრის აშენებას სამღვდელოების კურთხევას. დღეს ორმაგად სასიხარულო დღეა, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს მობრძანდა ჩვენთან აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის ასლი. წმინდანის ხსენების დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს ადგილობრივი ხელისუფლების წევრებთან ერთად ავტონომიური რესპუბლიკის საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაეცნენ. ეს ის ადგილია, სადაც პირველად ფეხი დაადგა ანდრია პირველწოდებულმა, საიდანაც გამწყიდა საქართველო, საიდანაც შემოვიდა მართლმადიდებლობა ჩვენს ქვეყანაში. აქ ძალიან მშრომელი ხალხი ცხოვრობს, აქ ცხოვრობს უაღრესად გულიანი ქართველობა, რომელმაც კარგად იცის ქართველობის პასი. ქართლის ცხოვრების თანახმად ანდრია მოციქული პირველ საუკუნეში 38 წელს შემოვიდა დიდაჭარაში. სწორედ ამ წელს აშენდა სოფელში პირველი ტაძარი.